გარდაება შევარმევდა ვიდეოს მიერ, ესაა პირველი სერია, სეზონი. ой მესარა. ეხლა უნდა ავაშენო მე თუ შევძლებ ნავი. გავიდე ხეთა. ბარიც ის რა თუ გამომივიდა პატარა ხალხი გაჩვენეთ, თორე ფომაკარი მინდა გავაჩვენოთ. თუ შევძლებ, მოდით შევძლებ ამას მეორე სერია. მეორე, ხო, პირველი სერია არის.
ეხამე მეოშეშ გადავიღებ და აი მაგალ აი ამ ადგილზე ავაშენ საქმეს მოგვიჩნევა ისე. მე ძალიან წინ გავაკეთები, უბრალოდ მარტო ავიდე და იმ სიმაღლეზე გადმოვიდე. კარგი, ახლა იქ დაგემხვდებით, კარგად.